ჯანდაცვის მინისტრმა და საგარეჯოს რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატმა პენსიონერებს ახალი სადაზღვევო პროგრამის დეტალები გააცნეს. ზურაბ ჭიაბერაშვილი და გია ჩალათაშვილი საგარეჯოში მცხოვრებ პენსიონერებს შეხვდნენ. მინისტრმა და დეპუტატობის კანდიდატმა შეხვედრაზე ახალი სადაზღვევო პროგრამის მნიშვნელობაზე ისაუბრეს და პენსიონერებს პოლისით გათვალისწინებული მომსახურებისა და მისი მოხმარების წესების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. ზურაბ ჭიაბერაშვილის განცხადებით 2012 წლის 1 სექტემბრიდან პენსიონერებისა და სახელმწიფოს მიერ დაზღვევული სხვა კატეგორიის მოქალაქეების ოჯახებს მკურნალობის ხარჯები ტვირთად აღარ დააწვევათ, რადგან ამ ხარჯებს სახელმწიფო დაზღვევის პოლისები დაფარავს. მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი დაზღვეულებისათვის გამარტივებული და მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურების მიწოდებაა, განაცხადა შეხვედრის დროს ქვეყნის ჯანდაცვის შეხვდა პენსიონერებს და მათ გააცნო უფრო დაწვრილებით სადაზღვევო პროგრამის მნიშვნელობის შესახებ. და მართლაც ბოლო დღეებში მიმართვიანობამ საავადმყოფოებში დაგვანახა ამ პროგრამის მნიშვნელობა. ძიაქარი მაქვს ხერხემალზე ორი, ვერ დავდივარ და მინდა რომ ოპერაცია გავიკეთო, საოპერაციო, აი ეს პოლისი მე მგონი ყველა ოჯახში კარგი.